საკითხი, რომელიც შიდა ქართლში მომუშავე ჟურნალისტებს აწუხებს, საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლებში თავისუფლად გადაადგილების შეზღუდვა. ამასთან დაკავშირებით მედიის წარმომადგენლებმა კითხვა დღეს შიდა ქართლის გუბერნატორს დაუსვეს. გიორგი ხოჯევანიშვილმა კითხვის საპასუხოდ განაცხადა, რომ საოკუპაციო ხაზთან სიახლოვეს ჟურნალისტების გადაადგილების შეზღუდვა მათივე უსაფრთხოებისთვისაა დაწესებული. ზოგადად, საოკუპაციო ხაზთან მდებარე სიტუაციაზე პასუხისგებელი არის შესაბამისი უწყებები და გთხოვთ მიმართოთ მათ აღნიშნულთან დაკავშირებით. და თუ რაიმე შეზღუდვა ვრცელდება, ეს ისევ და ისევ თქვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე ხდება.